საქართველოდან ჩინეთში ექსპორტზე 1.640.000 ბოთლი ღვინო და 3 მილიონი ბოთლი მინერალური წყალი გავა. შესაბამის ხელშეკრულებებს ხელი უკვე მოეწერა. საქართველოსა და ჩინეთს შორის სულ უფრო მზარდი ურთიერთობების შედეგი. ასე შეაფასა ახლად გაფორმებული ხელშეკრულებები საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ხარიბაშვილმა. საქართველოს ჩინეთის საექსპორტო პროდუქციის გამოფენაზე, რომელიც აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში, ხუანინგის საგამოფენო ცენტრში გაიმართა, პრემიერმა აღნიშნა, რომ ფორუმის მზადება ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და ღონისძიების თანაორგანიზატორი საქართველოს მთავრობასთან ერთად არის ჩინეთის მთავრობა. მთავრობის მეთაური დარწმუნებულია, რომ გამოფენა ჩინურ და ქართულ კომპანიებს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების დამყარების საშუალებას მისცემს. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი დღე და დღევანდელი გამოფენა მისცემს საშუალებას როგორც ჩინურ, ასევე ქართულ კომპანიებს, რომ დაამყარონ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, განავითარონ ვაჭრობა ერთმანეთთან. და რაც თავარია, მე ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენი ურთიერთობები ორ სახელმწიფოს შორის იქნება კიდევ უფრო მტკიცე ფორუმის შემდეგ. ჩემთვის გახდა ცნობილი, რომ სწორედ დღეს აქ ხელი მოეწერა საქართველოდან ქართული ღვინის ექსპორტის თაობაზე ხელშეკრულებას. ეს მხოლოდ დასაწყისისთვის. მხოლოდ ერთმა კომპანიამ დღეს უკვე გააფორმა ხელშეკრულება 1.640.000 ღვინის ექსპორტზე ჩინეთში.